Belia, რომ ეს ძალადობრივი ჯგუფები უკვე რამდენიმე დღეა, თუ თვეა იმუქრებიან, თავად მოუწოდებენ ძალადობისკენ და მზად არიან, რომ იძალადონ ახალგაზრდებზე, რომელსაც უნდათ უბრალოდ თავიანთი უფლებები დაიცვან. შსს-ს ქმედება იყო ადეკვატური, მოსულში მათ მოახერხეს ამ ახალგაზრდების დაცვა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთივე ადეკვატური იქნება ხუთში. Modul de a-i spune, este modest, nu-mi dă la dobat, o le rirebuli are câteva.